ქართველი ერის ყველაზე მგზნობიარე ეროგენული ზონა რომელია თქვენი აზრით? უკანა ტანი, ასე ვთქვათ, თუ პოლიციის პროტოკოლის ენას ვიხმართ, იმიტომ რომ სულ მას უფრთხილდება ხოლმე მთელი ჩვენი ისტორია ეგ არის. თქვენ 90-იანების ბოლოს იყავით ფონდ ქართულს დირექტორი, იცნობდით მაშინ ბატონ ბიწიკას? 97 წელს ვიყავი ფონდ ქართულს დირექტორი ერთი წლის განმავლობაში და მე მეგონა რომ არ ვიცნობდი ბიძინა ივანიშვილს. უბრალოდ როდესაც 2011 წელს გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი, მე გამახსენდა რომ ამ კაცს შეხვედრი ვარ, იმიტომ არ ვიცნობდი სახელს. არ ვიცნობდი თქვენ. როგორ არ ვიცნობდი რომ იყო ბიძინა ივანიშვილი. არ უკვავს. მე ვარ რესპუბლიკელი, მკვეთრად უარყოფითი აზრი მაქვს თვითონ მაგ მონარქიაზეც, მის ქართულ პერსპექტივებზე უბრალოდ მეჩინება, მაგრამ ახლა ისეთ სერიოზული ხალხია ჩართული, რომ ჩემი სიცილი უხერხულია.